ვერაფერს. ჩემი დღევანდელ საღამოზე არა, ბოლოს დავწერე ეს ლექსი. რატომღაც დიდი სურვილი მქონდა. თან ბათუმში დავწერე, ჩამოვედი თუ არა, მეორე მესამე დღეს და უბრალოდ ალბათ თავის სათქმელს ლექსი იტყვის თვითონ. უსათაუროდ. მუსიკებს იქით კიდევ ერთი მუსიკა მესმის. შენი ხმა არის დახატული თითქოს ფრანგულად. ჩემი ფერია მომაკვდავი გედების ფერი და არ ნაკოცნი ბაგეები მიხმობს საკოცნად. ამოიწურა სიმარტოვის ნანატრი წუთი და უკვდავება ჩვენთან ერთად გახდა მოკვდავი. მე ხომ შევქმენი ერთხმოვანი ფერების გუნდი, რატომ მიდიხარ სიყვარულის არასწორ ნაბიჯს? ზეცას ეხეთქნენ ვარსკვლავები რა, შობეს ღამე. სიამაყისგან მზემ ღრუბლები მხრებზე მოისხა. მე დაგიხატი არნახული მთაწმინდის მთვარე, ნაბად მოხვეულ დედამიწას შენი ხმა ხიბლავს და იტირო ცისარტყელის ფერებით ყვება. წვიმა დამუნჯდეს დანიავი გახდეს უძრავი. ათას გრძნობებით შემოუფარგლე ის ერთი მზერა, მზერა, რომელიც შენ დამალე გულის უჯრაში. ყველა ქალები სურნელი ხარ, სურნელზე მეტიც. შენი თუ ხსნი და კუკარაჩა ინგას სიყვარულს, გალაქტიონმა შეგადარა სამყაროს მერის რემბრანტის ფუნჯიც გაიწაფა შენით დიაცო და გიხარეთ ის ჩემ ბერი ნელექსე რომ იწერს. სისხლიც დუღდება თან კალამიც ვერ უძლებს წერას. ქვესკნელში ჰადეს შენი სული საწოლში უწევს ზევსსაც კი შენი ქანდაკება უდგას ურყევად და ამის ნედლად. გეკითხები ოქროს სიტყვებით. არ გამსგავსო ეს სიტყვები ვიდრე ბრძოლას ადგა დარბაზი თან სავსეა ყველა ბიჭები. მე მინდა გკითხო გამომყვე.